AK-47. Forest. Steam AP-tin konu adam aynı salimmiş o. So, live'im akaya kaçıyor bu. Tamam. Is my ram. Bitch no. AK-47. Gamo içeri mi aynısı lok ağır? Gamo terim. Sami subscriber ya da. Sami ömeri var beni. Geçek ha muzik eşi çağır gidip linksten ya. Bu link ki var var gibi kurem ekon. Pinardak tini, su referansı koy. Ne için mi yıktı ya, git aga etsin. Rode, sadece su tutar. Miram ithal. Hadi daha gidelim aşağı. Sen şey nazik iyi bak onu bul. Ha? Nazar ona bakıyoruz. Şey ze şem ki o bul evet. Ya o dismere giyine mi? Ses açıyor ama tak. Misterio Zulu bitch. Ara. İsterim bize tüm evine bir ara. Ne çevirdi isterim bize. Zura, Zuka mi suydu over da Zura? Sa da ne? Rau ide o, ay sa. Çağ de, rau evna. Var bit sadde. Kopis like idam ede bata o. Zumarram. Orada hiç ses kıldıran. Grazie Mainz hat es mich jetzt gemacht. Ha, da bu yana buldu. Ya to ratsis. Ratsis geçin ya da o. Ha, dai. Sus grav, no je brej, bля, гандон. Zura da kaçtı ya. Sen de şunu kaçtın. Kaçtım da, kaçtım zaten. Bak, onu da sen kapatı istedim. Ama iyi graşı ulaştı ya. Kompliment atın da mi gerot. Au, canca zero kaçtım da. Ama gariyo. У нас чай чупа вообще выйдет. Что случилось, да? Как у нас всех апатий с тем, что... На игре ошибаюсь, я комплимент от туда мне не делаю. То смотри, я лицо. Uy, netheritis seti da uitri emtlian survivalsh. Meldi naho.
აი ეს არ გატეხო რა. აა ეს გავტეხო ეს. ხე თუ ამოა პიზდეცია. დამეყარა შეგიძლია შენ აუ კინაო გავედე. მოიცა მაგარი იდეა, მაგრამ იქით ამხარ ეს ტრაპი ხო არა გვაქვს. ძამ პიზდეც რაღაცა შავდგავ ეხა. ერთი დღე ჯო ვიყავი და პრინცესაი გავხდი მაგისტე დაც მოვტყანე. მაშინ მოგვიწესო წყლით გადავიდეთ ეს თუ აქ ჩავდი. ამიტომ ალეზე დავიგიდოთ. აიყო. აიყო. აა ჩასუნდი. წამოერთხე მომატანი ახანდა. იმენა ძართული მოსავლელია. ჩათვალე იმ რაღაცა მან სასრიალოს ვერ გავიყვანთ. სასრიალო. ის ხეების დასაწონ. მაგარ ჩაკეტილია. იმენა ისე უნდა აუა. აი სამი დაუწა. ლუკა იბაზრე. ჯიზნუ არა მსმერტ მუსარა მანაზალატოი ბრატო ასვაბოდა. ეხა როგორი? კარგად. შენი დედა მოტყან. ინტერვიუ. გადა ურჩი? დაიგი მე რაღაც არ ვარ ცვიც სად მთავრდება ბიჭო მე მე აღარ მესმის დაბლა მესმის და იყოს რა აი შენ არ გიონებს არის ზონა ანტია სანდრო და ისმის მაგრა ლუკასი აი გაჩიჭა კიდე დავიწყან აბა ხაი ბაზრულკა. აა პოზებს შევეც. საფორის ის ხმას დაუწერ ცოტას კიდე. მე რე ბიტრეითებს აგაწევინებ. და დილეი აღარ გექნება ვაფშე. ეგე. შოთ ნამდვილად სტარტა კომპიუტერ გავიგე თვითონ. წამოგავიდეთ ადგინა ეგ შენ მოუხოთ არა. გამოუხოთ? აა. არა, ითამაშეთ, სანდო გახოთ. კატანაზე დავაწვეთ. მოიც საჭმელი მომა, კი რა. უჩ შენ მოკით. დავინოქი. კაი. გამოიც.
ეხა უნდა მოვაწოს შეგო ისინი. ეს თქო ყველაფერი სკოლის რომა. დენ პრეზენტაცია თქვა. როგორ უნდა ჩავიგდო ე ჩატაში? საჭველები. რა. უკვე შემწვარს ვერ ჩაიგდებ და ისე შეგიძლია რომ წაიღო ეს რომ დააწვი. ინცა მოვიღო მეც. ამოსა. მას ამახო კატანა ლოკეიშენ. так შევწოთო. წყალს რა გავაკეთოთ ე? კაცი ის ბოთლი ხომ აქვს? აა ბოთლი შევას. სხვაში ვერ ვარ შეფო? აა რა დასრულე. სადაც ის ბოთლი. დასრულე თუა მაინც შევა ე. მაინც აუსებს. აი ეს ბოთლი ბო. ბოთლი დევს აა ფორსეპ. კარჩე ვინც გამიჭრობს აა 3 დოლარს. შო. ვაფშე აღარა მაქვს ფული. გორდიდესია მონებით. ზუკას ზურას თხოვე და ეს მოხდა. ეხლა სიმათლე. ჯე წამოიმ წანეზე წავიდეთ კი არა და ვილიჩზე წავიდეთ იქ სოდრაზე ვიქნა. ადრიან. სოდა ვერ გიდროპავ. სადა გაია და ფუძდროზე დავკარგეს ზევითაზე ამ ა მოდერნებ CPU არის 99% რატო ძალიან მაგეს. ტრეზე მეტეშე და პოზიციონ და ხაჭი გამოშერა და ეხაჭის ეს. კიდა ორი წამი გათიშეს სტრიმი